Telecompania Tanamgzaurus Eterșia s-a informat că Gamoševa mi-a cicom cedul și urivar Gamarjoba. Randgom are oba cartul economica și dara Gamoțoe bia turismi sector și economicul i sapcios hdomaze aginișnarom, cocana și ornișne, economicul i zrda, gazrdili exporti, da turismi s-a genis dinamicit. Dinamicis gazlireba sheinishneba. Ianuar maishi mogzaurobidan miqebuli shemosavlebis aghdgenis done 65.3%-ia da shemosavlebma 841 milion amerikul dollari sheadgina. Rogoria kakhetshi turizmis dinamikis zrda da sheinishneba tu ara uchoel vizitorta simravle telavshi arsebul sakveb obyektebsa da istoriul datsesebulebebshi chveni siuzhetidan sheitqobt. Ornișna economicuri zrda, gazrdili exporti da turizmi saghdgenis dinamikis gazliereba. Es is mtavari temebia, romelits economicur sabjos hdomaze gashkherta. Shekhvadraze quratgeba kveqanashi arsebul economicur vitarebaze gamakhvilda, shedegis khelshemtsqob ert-ert faktorat ki turizmi saghdgenis mzardi dinamika dasakhelda. Temaze saubrisas aghinishna rom mimdinare tslis ivnishshi sakartveloshi 445894 saertashoriso mogzauris viziti ganxortsielda da zrda 2021 წლის ივნისის თვესთან შედარებით 185%-ზე მეტია. Დადებითი დინამიკით გრძელდება საქართველოსი ტურიზმის ინდუსტრიის აღდგენა. ივნისის თვეში ტურისტული ვიზიტები 34%-ით აღდგა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მაისის თვეში შემოსავლები ტურიზმიდან 96%-ით აღდგა. Განსაკუთრებით ხაზგასასმელია ის, რომ წილი ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოგზაურების, ისევე როგორც სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან ჩამოსული ტურისტების მზარდია, რაც აისახება დადებითად შემოსავლებზე. Საქართველოს ეკონომიკაში გრძელდება ორნიშნა ეკონომიკური ზრდის ტენდენცია. Იანვარ-მაისის მონაცემებით ეკონომიკურმა ზრდამ 11.2% შეადგინა. Იზრდება როგორც ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები, ასევე ადგილობრივი ექსპორტიდან მიღებული შემოსავლები. Როგორც ორგანიზაციის ვიზიტ კახეთის დირექტორის მოადგილე ელენე პაპუნაშვილი აცხადებს, კახეთის სხვა მუნიციპალიტეტში ტურისტებისა და ადგილობრივი დამსვენებლების სიმრავლე შეინიშნება. Მისი თქმით, სექტორი ყველა მიმართულებით მზადა, ღირსეული მასპინძლობა გაუწიოს ვიზიტორებს, რომლებიც წელს კახეთს სტუმრობენ. Ტურისტული სეზონის დადგომასთან ერთად ბუნებრივია, რომ კახეთის რავი მუნიციპალიტეტში შეინიშნება როგორც საერთაშორისო ვიზიტორების, ისევე ადგილობრივი დამსვენებლების სიმრავლე. Რეგიონი, ისევე როგორც ყოველ წელს, ამ საფულსაც მომზადებული შეხვდა როგორც ინფრასტრუქტურულად, კერძოდ სექტორი, რომლებიც მასპინძლობენ ჩვენს ვიზიტორებს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ყოველი ტურისტული სეზონი გაცილებით უფრო აქტიური, უფრო მეტად შემოსავლიანი იქნება კახეთის. Სარესტორნო ბიზნესი ერთ-ერთი სექტორია, რომელიც პანდემიამ მნიშვნელოვნად დააზიანა. Როგორც თელავში არსებული რესტორნის დირექტორი ახალ ამბებთან აცხადებს, ქვეყანაში რთული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გამო მის ბიზნესს მნიშვნელოვანი ზარალი მიადგა. გიორგი მოციაშვილის თქმით, ახლა მისი საკვები ობიექტი როგორც ადგილობრივ, ისე უცხოელ ვიზიტორებს მასპინძლობს და პანდემიის მიერ მიყენებულ ფინანსურ დანაკარგებს გებს. Პანდემიის პერიოდში ან ფიზიკურად ძირითადად არ ყავდა უცხოელი ვიზიტორები და როგორც ახლა რადიკალურად მომატებულია რაოდენობა უცხოელი ვიზიტორების, რაც შეინიშნება საკმაოდ კარგი სეზონია და კარგად დაიწყო ეს სეზონი და ან მოძრაობს უცხოელი მომხმარებლები ან პანდემიის შემდეგ საგრძნობლად უკვე თვალშისაცემად მნიშვნელოვნად მოიმატა მომხმარებელმა. Ვფიქრობ, ეს პანდემიის ზარალი, რაც მივიღეთ, სავარაუდოდ ეს სეზონი და შემდეგი სეზონი საკმარისი იქნება, რომ ისე ვთქვათ, ამოიციოს იმ დანაკლისმა. Თელავის ისტორიულ მუზეუმში ბოლო პერიოდში ვიზიტორთა სიმრავლე შეინიშნება. Როგორც გურა მურჩუხიშვილი აცხადებს, კვირის განმავლობაში დაწესებულებას ბევრი ტურისტი სტუმრობს. მისი თქმით, დღითი დღე დამთვალიერებელთა რაოდენობა მატულობს. Აშკარად შეინიშნება ტურისტების მატება აი ამ პანდემიის ფონზე, რაც შეკო ადრე. Აშკარად და აქაც ჩვენ გურძნობთ მაჯის სემას მუზეუმში დინადობის ტურისტების იმატა ჯგუფებმა, რა თქმა უნდა, თუკი ასე გაჩერდება და რაიმე ხელშემშელი პირობა არ იქნება, ალბათ უფრო მოიმატებს ჩემისას განსაკუთრებით შემოდგომაზე, იმიტომ რომ შემოდგომა მაინც დამახასიათებელია ჩვენი კუთხისთვის, კახეთისთვის და ყველა ცდილობს, რომ აი ყურძნის მოსავლის აღების ჟამს ყველა ცდილობს, რომ მოხდეს აი ამ ბარაქიან კუთხეში. Რაც შეეხება წლევანდელ სეზონს ჩვენსაც,
cargi sezon, datul tuli sezonii cum ar zili tăt măsăule. Da, să zâlând de interes, cum măsăule visează celș. Îm din a de dirom, șeile băsese etca strigebe etca paușe bici vinai dan. Cine vertcă doi mea orb. Ai măsăt cei ma, norma sam ma celi tăt marmuri spânde bici punze tăvida. Cau asurul paușe strom, rat șeile bă, cam măsuli cu nen. Samzeu zeda e nașat, meti da maciori ce ni muzeum izda. Cine vertcă doi mea orb. Mă jirjirobit vergzino bici masrom. Şemcii de anacade, argit empia, dați că boli, dacă de vim vorb, mers macnasrum, așa că vă mulțumesc așa ce au de simbol. Ca hăti vizit ore bisatuis rogor, stăsi șemot gomita sa interesorat gan am perioci vena hebi i gripeba da tradiții ulot vinis da turvis procesim im dinare obs. I kneba tu ara zaphulis sezonze regionis rulat turist ulot dat virtuli am etapze ucnobia, tumca sectorist armamat genlebist kmit molodinebi pozitiuria. Am წუთებში თელავის ტექნოპარკში საქართველოს ევროპული ფორუმის ფარგლებში საჯარო შეხვედრა მიმდინარეობს. საქართველოს ევროპული ფორუმი არაპარტიზანულ, მრავალსექტორულ და არაფორმალური დიალოგის პლატფორმას წარმოადგენს, რომელიც 2022 წლის 4 მარტს შეიქმნა. 200-ზე მეტმა სამოქალაქო ორგანიზაციამ, აქტივისტმა, პოლიტიკოსმა, ჟურნალისტმა და აკადემიური სფეროს წარმომადგენლებმა მხარი დაუჭირეს ფორუმის საქმიანობას და გამოთქვეს მზაობა მონაწილეობა მიიღონ არაფორმალურ დიალოგში, რათა ჩაერთონ დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანი ეროვნული სამოქმედო გეგმის შემუშავებაში. Აღმოსავლეთ ევროპის მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრი საჯარო შეხვედრებს საქართველოს 5 რეგიონში მართავს, სადაც მონაწილეობას სხვადასხვა საქმიანობისა და პროფესიის მოქალაქეები იღებენ. Ამ შეხვედრებზე განხილული საკითხებისა და შემუშავებული რეკომენდაციების საფუძველზე ექსპერტთა ჯგუფი მუშაობს პოლიტიკური სცენარის დოკუმენტების სამუშაო ვერსიებზე, რომლებიც განიხილავს ქვეყნისათვის შექმნილი შესაძლებლობებისა და საფრთხების განვითარების პესიმისტურ, შუალედურ და ოპტიმისტურ ვერსიებს. დოკუმენტები მიმოიხილავს საქართველოს წინაშე მდგარ შესაძლებლობებსა და რისკებს, მათ გავლენას პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციალურ და უსაფრთხოების სფეროებზე. Დღეს თელავის მუნიციპალიტეტში ESMD-ს ორგანიზებით გამართა საჯარო შეხვედრა საქართველოს ევროპული ფორუმის ფარგლებში, რომელშიც განვიხილეთ ექსპერტთა მიერ მომზადებული დოკუმენტები. Აღნიშნული შეხვედრა არის მნიშვნელოვანი, რადგან მოქალაქეთა ჩართულობა ხელს უწყობს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას. Ესე იგი, ნიკა ხომასურიძე, აღმოსავლეთ ევროპის ცენტრის მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრიდან, ESMD, პოლიტიკური პარტიების მხარდამჭერ პროგრამაში მუშაობ. Რა შეეხება თვითონ საქართველოს ევროპულ ფორუმს, ეს დავიწყეთ რამდენიმე თვის წინ და რეალურად აგეგმილია საქართველოს მასშტაბით, საქართველოს რეგიონებში და თბილისში 25 შეხვედრა, რომელიც ფარგლებშიც სამუშაო შეხვედრები ჩატარდება და მივიღებთ რეკომენდაციებს სცენარების დოკუმენტის შესახებ. Სცენარების დოკუმენტი აღწერს საქართველოს შესაძლო განვითარების სცენარებს და შესაძლებლობებს და იმ რისკებს, რომლებიც საქართველოს წინაშე დგას მომავალ გეოპოლიტიკური საფრთხეებიდან გამომდინარე და ამ სამუშაო შეხვედრების დროს ჩვენ მივიღებთ რეკომენდაციებს სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებისგან, როგორიც არის მედია, სამთავრობო სექტორი, საჯარო სექტორი და ასე შემდეგ და მიღებულ რეკომენდაციებს გადავცემთ ექსპერტებს, რომლებიც გაითვალისწინებენ და შეადგენენ სცენარების დოკუმენტს, რომელშიც განხილული იქნება პესიმისტური, შუალედური და პოზიტიური სცენარები, რომელიც შესაძლოა განვითარდეს ქვეყანაში. Ამ ფორუმის განმავლობაში რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ, თუ რა მნიშვნელობას ატარებს საქართველოსთვის ევროპულ ჯოხში გაერთიანება, სხვადასხვა აზრი მოვისმინოთ და ამ საკითხს სხვადასხვა კუთხით შევხედოთ, თუნდაც იმ კუთხით, რაზეც აქამდე არ გვიფიქრია და ის ინფორმაცია მივიღოთ, რისი არსებობის შესახებაც არ გქონდა წარმოთქმული. Upro metas temis shesakheb chveni stumlis gan shevitqobt pirdapir etherši aghmosavlet Evropis mravalpartiuli demokratiis tsentris aghmasrulebeli direktori Levan Tsutskiridze gvertveba. Mogesalmebit Levan. Gamarjoba. Didma lobas gadagixdit pirval rikshi gadatsemashi monatsileobistvis. Akve maqorebels gavaptkhileb ase vtkav vetqvi rom shetsdomashi sheviqvane ukve dasrulebula rogorc akhla saithero da mitkhre shekhodra tkvens daadastulet albat, kho? Damtavda rogorc me vitsi shekhodra. Ketili. Gavagzavt, mashin vinaidan damtavda ktkhovt Levan sheapaset dghevandeli shekhodra. Ai ramdenad naqopirad mimdinareobda is da თუ გამოიკვეთა ისეთი წინადადებები, რომელიც დოკუმენტზე მუშაობისას ექსპერტებს დაეხმარებათ. Არჩილ, მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებლებს.
დღევანდელი შეხვედრა უფრო მიმართული იყო იმ ამოცანისკენ, რომ აი იმ ხედვებზე გვესაუბრა, რომელიც ჩვენი აზრით რომლების რეალიზაციაც საჭიროა იმისთვის, რომ ქვეყანაში ეს ვითარება, რომელიც დღეს არსებობს, გამოსწორდეს. Ანუ ამის ნაწილი არის სამუშაო, რომელიც თქვენ ახსენეთ, ის ექსპერტთა ჯგუფის მუშაობა ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესაძლო განვითარების სცენარებზე და იყო საინტერესო მოსაზრებები, მაგრამ მთავარი, რისი გარშემოც დღეს დისკუსია ჰქონდა, იყო ის, თუ იყო პრინციპში დიაგნოზის დასმა იმ პრობლემებთან, რომლებიც ჩვენ გვაქვს და შესაძლო გადაჭრის ამ პრობლემების მოგვარების გზებზე საუბარი. მე ჩემი შთაბეჭდილებით დიაგნოზის ნაწილში ყველანი ვთანხმდებით, რომ აი საერთო პრობლემებს ყველა ვხედავთ და გადაჭრის ნაწილშიც მე ძალიან ვაკოფილი ვარ, იმით რომ აი დღევანდელ შეხვედრაში მონაწილეობდნენ ადამიანები სხვადასხვა მოსაზრებების მქონე, სხვადასხვა გამოცდილების მქონე, სხვადასხვა საქმის კეთებელი ხალხი, მაგრამ პრინციპში ყველა თანხმდებოდა იმაზე, რომ ერთგვარი კონსოლიდაცია იმ ადამიანების, რომლებიც თვლიან, რომ ეს ქვეყანა უნდა დარჩეს დემოკრატიად, რომ ამ ქვეყანამ უნდა გააგრძელოს ევროპული კურსი და რომ ამისთვის საჭიროა როგორც პოლარიზაციის დაძლევა, ასევე პოლიტიკური ცხოვრების გაჯანსაღება, აი ამაზე პრინციპში საერთო თანხმობა გვაქვს ყველას და აი ამ გაჯანსაღებისკენ სვლა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აი ეს არის მთავარი დისკუსიის საგანი, რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ ჩვენი პოლიტიკა შეიცვალოს. თურქი ჩვენი პოლიტიკა არ შეიცვალა, ჩვენი ქვეყანა ალბათ უკვე არის, მაგრამ ძალიან მალე აღმოჩნდება ისეთ ჭაობში, რომლიდანაც ვეღარ ამოვალთ. და ამიტომ მე ძალიან მიხარია, რომ აი ამ დღეს თელავში ქონდა საუბარი ძალიან პოზიტიურად და ასევე რაციონალურად მოაზროვნე მოფიქრალ ადამიანებთან. Da, ეგ ძალიან ძალიან კარგი არის ზოგადად. კეთილი, აქვე ლევან დიდბოდის მოგიხდით, მე პირადად როგორც მოქალაქე და ჟურნალისტი ვარ საქართველოს ევროპული ფორუმის ხელმომწერი, თუმცა დღეს გასაგები მიზეზის გამო ვერ მოახერხე ამ კონფერენციაზე დასწრება. Modit გვითხარით მეც მაყურებელსაც, ზოგადად რატომ ამ მნიშვნელოვანი ისეთი დოკუმენტების არსებობა, რომელიცაც ექნება პესიმისტური, ოპტიმისტური და ასე თქოს შუალედური განვითარების სცენარი გაანალიზებული, რატომა ზოგადად მსგავსი ტიპის დოკუმენტების არსებობა არამხოლოდ პოლიტიკის კეთების, არამედ ეკონომიკაში, არ ვიცი, სხვადასხვა სფეროებში. და რა იკვეთება თქვენი თვალსაზრისით ამ მიმართულებებით? არჩილ, ძალიან კარგი კითხვა, მადლობა ამისთვის. ამისი არსებობა იმიტომ არის საჭირო, რომ სამწუხაროდ ეს არ კეთდება პოლიტიკოსების მიერ. ანუ ამ საკითხებზე უნდა მუშაობდეს საქართველოს პარლამენტი, ამ საკითხებზე უნდა მუშაობდეს საქართველოს მთავრობა, ამ საკითხებზე უნდა მუშაობდეს საქართველოს პოლიტიკური პარტიები, კვლევითი ცენტრები, მაგრამ სამწუხაროდ, ნუ კვლევითი, რამდენიმე კვლევითი ცენტრის გამოკვლევის გარდა, ამას სახელმწიფო დონეზე ვერ ვხედავთ. და ზოგადად აი ეს პროგნოზირება, სცენარების გათვლა არის პოლიტიკის დაგეგმის განუყოფელი ნაწილი. ანუ არსად, სადაც კეთდება ნორმალური პოლიტიკა, ეს ამის გარეშე არ კეთდება, იმიტომ რომ ნუ წარმოუდგენელია პოლიტიკის და სახელმწიფო მმართველობის კეთება ისე, რომ შენ უბრალოდ რაღაცა რეალობას მოწყვეტილი ამოცანები გაყიდო მარკეტინგულად არჩევნების წინ და არანაირი გეგმა არ ქონდეს არაფრის მიღწევით. ან ამ გეგმის რაღაც გეგმები ქონდეს, მაგრამ ამ გეგმების რეალიზების არანაირი საშუალებები არ ქონდეს. ამიტომ ვინაიდან ეს არ კეთდება იქ, სადაც ძირითადად უნდა კეთდებოდეს, გადავწყვიტეთ, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ ჩვენ პარტნიორებთან და მეგობრებთან ერთად ვითავოთ ეს საქმე და დავისახოთ, მოვახდინოთ დიაგნოსტიკა პრობლემების, მოვიფიქროთ გზები მათი გადაჭრის და აი ამ გზების გარშემო გავაერთიანოთ საზოგადოების დიდი ნაწილი, აქტიური შეგნებული მოქალაქეების დიდი ნაწილი, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია ქვეყნის განვითარება, შეუძლებელია პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღება, შეუძლებელია ჩვენი ეკონომიკის განვითარება და შეუძლებელია ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. და ამიტომ, როდესაც პოლიტიკა ვერ ახერხებს გააკეთოს ის, რაც მას ევალება, ეს უნდა გააკეთონ მოქალაქეებმა და საბედნიეროდ ჩვენ ჯერ კიდევ ყავს ბევრი მოქალაქე, მათ შორის თქვენი სახითაც, ბევრი კარგი მოქალაქე.
Ketlim, Levan, scoate și ori politologe, bistidinați, elim, tahm de barom, tavat partii epsețara act, asupcat ceamocalbebulim, scenarebi, maciori, sigur, gulis, moben, holmerom, egreț odebuli, cerdilo, vanico, cabineti, arax, arax, țina s-ar gamza debuli, imșem tu moi geben, vin, romel, asupcat tanam de bobas, daicaueps, romel portpels, daicaueps, ministris. Atunci când îi urc debit politolog tăm națiilsta, răscheda tăm așa și problemurs. Rătă mai este că niște zogadat problema, rodisese politicos ebi, arătum tăuro baramet partea ebi și gîntat tăm niște arăria holmem zad. Tu ești mai mult problema. Problema, cum am unda problema aris arcele vitomrom. Meri aseti politicos ebi, șeit leva mocturen, cheli supleba și deț armut gîne arcunde trăunda găvaketo. Ar condit aranairi hedu, aranairi gegmai, coenicit ce ni stelobebi, ide fobis rom, țina sa arcenut, ipos discusia, țina sa arcenut programe, se da ara imaze vinari cargibici, vinari sudibici, vinari cargigogo, vinari sudigo. Ara amasuergat, da, cartului politicului scoureba, e bolo od dati celia, rad scoepana practicula damo, pidebelia, cuen la paracopt, mtrobi senaze, dar la paracopt, mohrobi senaze, cuen politicuri, oponentebi, criticulat, muazdronebi, halfi, visat ce ni azrebi, armoțons, adamianebi, visat ce ni arab, mainz de mainz, cargi, zarmot genebi, goniaro, ariam trebi, maciori, sahamci fost trebi, da, goniaro, ce ni vizit cu la perida, scot mara peri, arițian, da. Aman nu gluca naicam de sadat suart. Sadwart, vart, imașirom, cuevanari, cronicul țigaribeși, mașii rodesat, odzdati, celis gama lobași, metena clebat normaluri, martul lobarokovnoda. Cuen, vikine bodit, dacă ma auto ședzle boli sa zugaduje, ba, economic ritual sa zresit, ma gram, ehla mi ue čuje, tim astro ramohta, eha garibi, gaci rueba si garibe, sa kartolo stanam de ima ulena, na guadjere sama, tau si uargi sobita, e zalen sudia. Meore, avarti krom, cueni democratia, gada cehilie, upskrutši. Da, sa kartolo stuz democratii s degradacija, nici naus, Heli sahamci post degradacija. Se mi to oro, čuen schoanairi martuelobac in vercavu ihoans. Monebis martuelobit, čuen cin vercavu. Da mesame, vartik, ajam kola prișe de gadrom, sagareo aspareze, čuen garșemo marhuži vitrov deba, hedav trah deba, da amasobaši kargaut megobrebs. Europarlamentarebs lanzgaut, eurokavširis četahmebebs uarugev, tan aruert debit saertot, Vixenier, tmat, schadat, schadat, negativuri, epitetebit, da, gugoniarom, amit ragasas mi-axat, amit mi-axat, etadet rames. Prom, tuki, garsul, odzdat, celevit, schore, cigaribeși, momaval, odzdat, celevit, cigaribeși, șiși, da, ciamurcenil, garibeși, vitschore. Da, amit o esuisa, arguinda, sore, damdamiane, ptam, conte, ce însă au barida discuția adres. Ketilim. Când se axene, trom, cinam, arcene bi dzirtat, mi dinare obda, cargi dat sudis carceva ze, dar a programe bze, da, visargeble, psem, trovi trom, mi s-au brebi politolog. Dres je knil uvitare baz, șim, rodesac Eurocaușiris, aset cu at erterti mothovna, recomandacia, rom, polarizacija das rudes, e dres mi dinare moule nebi, rodesac parlamentis tamš domare, moicu, aset cu at modi tauskle, tauvila paragot depolarizacija ze, Națiile parlamentis წევრების არ შეუერთდა, ხო, პოლიტიკური პარტიები. Როგორ შეიძლება ეს გადაილახოს, ეს ასე ვთქვათ მიუღებლობა, იმიტომ რომ ამ ვითარებაში დაგესესხებით და ვკარგავთ მომავალს, ხო, როდესაც კინკლაობაში და პინგ-პონგს უყურებთ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურს და შედეგი წინ წასვლა არ არის, როგორც ექსპერტები ხშირად ამას აყალიბებენ ხოლმე. Mă amas armiile saune bine, mă îngoniarom tu ari dialogi și asta trebuie să bauunda ichos. Dialogi de unda ichos, că am ochi nebuni. Cu el a berket ei romeli, ce asta trebuie ar se bogdes. Imitam rom miuhe da din ce un gera tu ara romesi mușalps. Magram, mă pic pro gasa cu trebuit. Pro democratic, politicul gubi arunda da bine în poziția și rodesați. Matat și izlebe abraudet, țaruma globa. Amitom ce mi-a zrit dialog și mațelegom niște lovanie. Mai ram neorem hriu, ase de vit hodi imas. Rom mesmis, aia am skepticismis, dialog tân dacă ce le biti, amitom rom. Așa o papu aș urma moicu adres
dialogistul scalchi, magram, cine adresează Irakli Kobakhidze ambuda rom, rodes polarizația da sluleba mholod mači, rodesat agari arsebebs naționaluri mozdraob. An rodesat amas ambobs marcxena kheli ert ambobs da marjuna marcxena kheli ert saketebs da marjuna kheli meore saketebs zalien rtulia miigo procesi rogoc sando procesi, kho? A ეს არის ჩვენი პრობლემა, რომ ეს მტრობა, არ ვიცი ეს პირადი მტრობა გადადის მე პოლიტიკურში თუ პოლიტიკური გადადის პირადი მტრობაში, მაგრამ ეგ არის რომ თავარ საფიქრავს გვავიცხებს ჩვენ. Და პოლარიზაციის დასრულება ბევრს გონია მეორის განადგურება. Და ეს არ არის ის რისკენაც ევროკავშირი რომ არ იყოს საერთო, ჩვენ თვითონ ხომ უნდა მივხვდეთ რომ ეგ არ არის გამოსავალი. Ჩვენ ხომ უნდა მივხვდეთ თვითონ აი წარმოვიდგეთ რომ ევროკავშირი არ შექმნილა ჯერ, არ არსებობს საერთოდ. Rom ar gîtran imat, ce un veruna gavi gîtro, ertvanet scuibi care unda vesrolot, ertvanetan unda xide bi avace. No, ta mi ar mesmis, şegne bis done, amadam ian bis romle bis sambo bero. Ertadertik zatse, in ari scuibi zganat gureba. Esarari eronule interes, esarari politicotseba, esarari samartlianoba, esarari isrisasas, kartuli sazugadoiba, im safurus. Da, le samsu haruada, ubralut pakti ari isrum, todo prometi adam iani hubeba, da, atsnobi ereb samasta. Ძალიან კარგია რომ ამაზე საუბარით ჩვენ ფორმატში მაინც მიმდინარეობს და სხვაგანაც იმედიმოს. Კეთილი, და საუბრის დასასრულს ჩვენ ვახსენეთ ევროკავშირის ასე ვთქვათ 12 რეკომენდაცია. Ამ 12 რეკომენდაციიდან თქვენ ლევან ცუცქირძე რომელს მიიჩნევთ მოცემულობის გათვალისწინებით რა თქმა უნდა, როგორც ყველაზე ადვილად შესასრულებელს და რომელს ყველაზე ასე ვთქვათ რთულად და შესაბამისად აი რატომ მიგაჩნიათ ისე როგორც მიგაჩნიათ? Deci, ძალიან რთულია, თქვა, შევეცდები სხვანაირად გიპასუხოთ ამაზე. Ყველა რეკომენდაცია არის პრინციპში ადვილად შესრულებადი, თუ კი ამისთვის საჭირო პოლიტიკური ნება იარსებებს. Იმიტომ რომ ეს რეკომენდაციები არ არის რეკომენდაციები, რომლებიც ვერ შესრულდება გარკვეული დროის პერიოდში და რომლებსაც წინ რაღაც გადაულახავი დაბრკოლება ტექნიკური სამართლებრივი ან რაიმე უდგას. Აქ ამაზე საერთოდ არ ელაპარაკი. Ჩვენ თუ გვეყოფა პოლიტიკური გონიერება და თუ გვეყოფა პატრიოტიზმი, მაშინ ეს რეკომენდაციები შესრულებადია. Მაგრამ კიდე ერთხელ განმეორდე, მაგრამ ეგ არის პოლიტიკური ამბიციის დონე, პოლიტიკური კულტურის დონე არ ხოფენს. ლევან, სწორედ ამას გულისხმობდი, როდესაც დავაზუსტე არსებული ასე ვთქვათ ვითარების გათვალისწინებით, როდესაც ხედავთ რომ პოლიტიკური ნება, ნუ არ ვიტყვი რადიკალურად არ არის თქო, მაგრამ ნაკლებია. Აი ამის გათვალისწინებით, რომელს თვლით აი ისეც რომელსაც აი შედარებით ადვილად შეიძლება მოლაპარაკებები შედგეს და არჩევნო ბარიერის საკითხი, არჩევნებთან დაკავშირებული ტექნიკური საკითხები, ჩემი აზრით უფრო მარტივად არის შესაძლებელი, რომ გაკეთეს, მით უმეტეს, რომ კანონპროექტები მომზადებულია, დამუშავებულია, პარლამენტში შესულია, რაც შეეხება დეოლიგარქიზაციის საკითხს, მართლმსაჯულების საკითხს, პოლიტიკური დევნის საკითხებს, პლურალიზმის აი ამ სამ თემებს, ესენი ძალიან რთულია, იმიტომ რომ ამის პოლიტიკური ნება ჯერ არ წამოდება, როგორც ჩანს. Ei, ძალიან სამწუხარო იქნება ეს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს რეკომენდაციები ჩვენ იმიტომ კი არ შევასრულოთ, მხოლოდ რომ ევროკავშირის წევრობისკენ გადასადგმელ ნაბიჯად გვინდა. თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის საქართველოსთვის. ისედაც უნდა გავაკეთოთ, სულ რომ ევროკავშირი არ იყოს, იმიტომ რომ კარგი სასამართლო ამ ქვეყანას ჭირდება, წესიერი კანონები ამ ქვეყანას ჭირდება, ნორმალური არჩევნები თავპირისპირობის გარეშე ამ ქვეყანას ჭირდება. Ისეთი პოლიტიკური სისტემა, სადაც იმის გამო არავინ არავის არ დაძდევს და აპატიმრებს, რომ უბრალოდ არ მოწონს, არავის არ ჭირდება. აი ეს არის ეს რეკომენდაციები, სულ რომ ევროკავშირს არ დაეწერა, ჩვენ თვითონ დაგვეწერა და სამოქალაქო საზოგადოების ჯგუფებს თავის დროზე ბევრი რამ ამასთან დაკავშირებით გაკეთებული აქვს. ეს კეთება საქართველოსთვის და არა ევროკავშირისთვის. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამას სხვისთვის კი არ ვაკეთებთ, ამას ვაკეთებთ ჩვენი მოქალაქეებისთვის. Და თუ არ გავაკეთებთ, ჩვენ მოქალაქეებს დავაღალატებთ ამით და არა ბრიუსელს და ვაშინგტონს. კეთილი, დიდ მადლობას გადაგიხდით ლევან გადაცემაში მონაწილეობისთვის და დაგემშვიდობებით ბოდის გიხდით პირადად დღეს ვერ დავესარი, მაგრამ ალბათ გავიგებ რა მოხდა დეტალურად. დაგემშვიდობებით, ნახვამდის, მადლობა. მე კი შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში აღმოსავლეთ ევროპის მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ცუცქირძე გვერთვებოდა. Განვაგრძოთ გადაცემა.
Caucasionis Kuchaze, sakanalizatsio sistemis dazianebis gamo, pekaluri masebi, ertert qvelaze mchidro dasakhlebul ubanshi ghiad miedineba, antisanitaria da gausazlis isunies, matschoreblebis mtavari problema. Mati tkmit mzimi antisanitariuli mdgomareobis gamo, khshirat korpusebidan bavshebi ver gamoqavt respondentebis tkmit, mat Telavis merias dakhmarebistvisats araertkhol mimartes, tumtsa ushedegot. Ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა ადგილობრივ თვითმართველობასაც მიმართა მათი წყალმომარაგების კომპანიაში გადაგვამის ამართეს. ახალი ამბების ეთერის დაწყებამდე კი ერთ-ერთმა მოქალაქემ ტელეკომპანიაში დარეკა და გითხრა, რომ მათ დაუკავშირდნენ და პრობლემის აღმოფხვრაზე მუშაობას ხვალიდან დაიწყებენ. Tu știi ce va magicii gata de băieți? Orbuzați celisați, cum se Rasmi cu ea gegma. Ce ni bine, imdinat ce tuhebulia, am canalizații, se dine bit, est tu ebi sambavikiera, ucot celebi sambavia, sa vreca, tu teli ce ni bine, smusahleoba, al canalizația și ce organ s-a dat sacirua, mudian, ki, aketeben, magram, est ucot ormuzatic lizbina, da, ucot drua, ro gamoicolos. Mteli ez gaqvaniloba imdena dazianebulia ro ertkhel moslit orjer moslit is araper shedeks arizleva ay mosakhleoba zalyan kmaqopili viqavit rom ay daiqes gadatkhra tsqlis 24 satiani tsqali unda gkondes es qvelaperi zalyan kmaqopilebi vart magram ეს რაღაც გადაითხარა, წყალი და კანალიზაცია ხო ერთი და იგივე სისტემა. გადათხრილია მაინც ეს კანალიზაციაც გადათხრილიყო, ერთად გაეკეთებინათ. აი ახლა ეს ყველაფერი გააკეთდა, უნდა ასფალტიც გააკეთონ. Კანალიზაციაში შემდეგ თავიდან უნდა გადაითხაროს ეს ყველაფერი. აი მე უბრალოდ აი როგორც მოქალაქე, აი ვერ ვფიქრობ იმდეს, რომ ეს როგორ შეიძლება მის დაშვება უბრალოდ, რომ Ცალკე ახლა წყალი გაკეთეს და მერე ცალკე კანალიზაციისთვის ის გადაგებული ასფალტი ისევ გადაითხაროს. Თელავის ისტორიული მუზეუმის დროებით საგამოფენო სივრცეში ახალგაზრდა თვითნასწავლი მხატვრის მარიამ ზაალიშვილის ნახატების გამოფენა გაიხსნა. გამოფენაზე, რომელიც 21 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება, გრაფიკული და ფერწერული ნამუშევრებია წარმოდგენილი. ხელოვანის თქმით, მისი პირველი პერსონალური გამოფენა წარმატებით გაიხსნა და ის იმედოვნებს, რომ ორი კვირის განმავლობაში დამთვალიერებლები მას უკეთ გაიცნობენ. Alen Moharuli vart ghevandeli gomisiebit, imdenat randomadats autori tavat Mariam Zaalishvili aris zalyan akhalgazrda imisatvis rom ase zainteresod moitsvas randomime sfero. Aseti, ase vtkvat akhalgazrdisatvis, aseti mravalpherovani interesi da mravalmkhrevi nichiereba aris zalyan dasafasebeli, zalyan mishnelovani da zalyan didi bednieroba, imitom rom shen uqureb Im taubis aromat genels. Romul mat xal, şeni cu agnis mama vali unda gada ibaros. Ce tu sari zali mișnul anit cam, imit omrom. Aris pirvali personal urgam opena, da aris da caix na imagios, sadat ma uxali mișnul ani paușo bis magone bebi. Zali m peuri pili momenti gada rebuli, da simar hero kitret nervi uop, na vod nervi uop, tunca ase bebar ძალიან პოზიტიური ემოციით დაპირტული, იმიტომ რომ მოვისმინე ძალიან კარგი შეფასებები. ისიც დავინახე, რომ ჩემი მთავარი სათქმელი საზოგადოებამ დაინახა, გაიგო ეს მახარებს ყველაზე მეტად. Ძალიან მნიშვნელოვანი დღეა იმ თვალსაზრისით, რომ გოგონა, რომელმაც დღეს ასეთი არაჩვეულებრივი გამოფენა მოგვიწყო, სულ 21 წლისაა. Და რაღაც სხვანაირი თვალი, სხვანაირი იმედებით ვივსები, როდესაც ჩვენ ქვეყანას ასეთი მომავალი აქვს. Როდესაც ასეთი ნიჭიერი ახალგაზრდები მოდიან და გვთავაზობენ სრულად განსხვავებულს. Გარდა იმისა, რომ მარიამ არაჩვეულებრივი ნამუშევრები წარმოადგინა, ის ხელოვანია, მღერის, არის სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტი და წარმოგიდგენიათ, აი როგორ ათავსებს ამ ყველაფერს, ხატვას, სიმღერას, სტუდენტობას, იმიტომ რომ ის 21 საუკუნის ჩვენი მომავალია. Ახალი ამბების დღევანდელი გამოშვება ამით დასრულდა. Მე გემში დობებით, ნახვამდის.